85 დღე 31 ოქტომბრამდე 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე. Სანამ მეცხრე მოწვევის დეპუტატები მანდატებსა და ხალხის ნდობას მიიღებენ, უფრო მეტად და მეტად იძრებება, მძიმდება წინა საარჩევნო გარემო. Ამ პერიოდს თამამად შეგვიძლია დავარქვათ შავი სამზადისი არჩევნებისთვის. Როდესაც ყველა რესურსი მომართულია ერთი მიზნისთვის, სკამი, თანამდებობა, ყველაფრის ფასად. Იქნება ეს დაშინება, მუქარა თუ ძალადობა, რაც დრო გადის უფრო იზრდება ხელისუფლებაში მომსვლელთა დიდი და ამბიციური რიგი. წინა საარჩევნო ასპარეზზე წინ ის გადის, ვინც მართავს და აზის სახელისუფლებო რესურსებს. Ადამიანები ხელისუფლებიდან წლებია ცდილობენ სხვადასხვა ფორმით მოიპარონ ჩვენი ობიექტური არჩევანი. ხშირად ძალადობის, დაშინებით. Ასევე კარგად აპრობირებული მეთოდია საარჩევნო სიების გაბერვა მოგონილი გვარებით. Ან ისეთი ადამიანებით შევსება, ვინც წლებია საქართველოში აღარ ცხოვრობენ, ან გარდაცვლილები არიან. Საარჩევნო სიაში დარღვევებისა და საეჭვო ამომრჩევლების აღმოჩენის გარდა სამწუხაროდ ნახეთ მისამართები, რომლებიც საერთოდ არ არსებობს. Ალბათ ასეთ მისამართებზე სამომავლოდ გაჩნდებიან ამომრჩევლები, რომლებიც ასევე არ არსებობენ. Საბოლოოდ უჩინარი ადამიანების ხმები დაითვლება მართველი გუნდის სასარგებლოდ. Არჩევნების შავი სამზადისის კიდევ ერთი მანკიერი მხარეა განათლების სისტემაში დასაქმებულების წინა საარჩევნოდ შავ სისტემაში ჩართვა. Უფრო ზუსტი შესატყვისი იქნება თუ ვიტყვით იძულება. Იარონ შეხვედრებზე გაწიონ აგიტაცია და თავით არა ჩვენი შვილების განათლებაში, არამედ საარჩევნო ფერხულში გადაეშვენ. Ჩვენ მივედით ხელისუფლების ორგანიზებულ ასეთ შეხვედრაზე, სადაც განათლების მინისტრმა კლდანის სკოლების დირექტორები თეთრ ტბაზე დაიბარა. Მათ უთხრეს, თუ შეხვედრაზე არ მივიდოდნენ, დაკარგავდნენ სამსახურს. Დაშინებით მიყვანილ პედაგოგებს მინისტრმა ზარზე იმით გლდანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, ყოფილი ფეხბურთელი ლევან კობიაშვილი წარუდგინა. Ალბათ სხვა უბნებშიც დადის, განათლების მინისტრი იბარებს სხვა უბნის სკოლის დირექტორებსაც და სხვა კანდიდატებსაც ამ ფორმით აცნობს და სთავაზობს. Ამჯერად გლდანის მაგალითზე გიამბობთ, რა როლი აქვს განათლების მინისტრს საპარლამენტო არჩევნებში. Михаил Ченкелма директорებს ბევრი ელაპარაკა იმაზე, რომ ხარი ქართული ოცნების რჩეულსა და კაცურ კაცს უნდა დაუჭირონ. შეხვედრის დაწყებამდეც და დასრულების შემდეგაც ვცადეთ, კაცურად ვთხოვეთ, მაგრამ ლევან კობიაშვილთან ინტერვიუ არ შედგა. Მან გადაცემა სიმართლის მუშტის წამყვანის და დედაქალაქის მერის მსგავსად ჩართო Facebook Live-ი და ამ ფორმით გაეცალა თეთრ ტბას და მის გასაცნობად გამოძახებულ სკოლის დირექტორებსა და ჟურნალისტებს. Rato. Mă mai vezi ho. Ah, șehvedra gauget, bătom Levantan are da sarcheno campania, vi fikret gauget. Ara, ara, Levantan arari. Aba visan. Mă vici ro Levantan arari. Școlis directorebi ctobiano da. Ara, ara. Aba. Levani rașoșia școlis directorebi. Rașoșia Levan Kobiashvili școlis directorebtan. Pasuhi am kitkhvaze shabatis formulasats zainteresebda da soret amitom miuvedit Gldanshi, tetr tbaze. Mtkitsebis shemdeg rom Gldanis majoritarobis kandidatis shekrebastan aranair kavshirshi ariqo, randomime tsutits ar gasula rom Kobiashvili tbastan gamochnda. Sheileva chakzarot shekhvedrasdan dakavshirebili. Telecompania formulas informatsiit Gldanis qvela skolisa da baghis khemzvanels daurekes rom majoritarobis kandidattan shesakhvedrat autsileblat unda misuliqden. Tsinaagndeg shemtkhovashi samsakhurs dakargavdnen. Gldanis tba martlat savse iqo sastalo datsesebulebebis khemzvanelebi. Tumtsa kitkhvaze pasukhis gatsema artsertma direktorma arisulva. Sheileba shekhvedrasdan dakavshirebit chakzerot? Vistan aris? Sheileba shekhvedrasdan dakavshirebit chakzerot? Baton Levan scuibit, cum? Levan Kobiashvili sarcheno campaniis morigi ghonizdie ba mas shemdeg daitsqorat Gldanshi tetr tbaze shekrebilebs ganatlebisa da metsnierebis ministri sheuertda. Shekhvedris tsamqvanoba ki Gldanis rayonis gamgebelma ikisra. Mashin rotsa tanamdebobis pirebi sarcheno ghonizdiebebshi monatsileoba kanonit agrdzalulia. Ემინდა წარმოგიდგინოთ და ვერ გონის არდენ არჩევდება ლევან კობიაშვილის ისტორიული ყველაზე საყვარელი ადამიანი. Შეხვედრა საარჩევნო ოლქში მოქმედი საგანმანათლებლო დაწესებულების 40-მდე ხელმძღვანელი ესწრებოდა. ის თვითფხილველების გარეშე უნდა ჩატარებულიყო. ფორმულას გამოჩენის შემდეგ მისი ხასიათი რადიკალურად შეიცვალა. მართალია შიგნით არ შეგვიშვეს, მაგრამ საარჩევნო კამპანიისთვის თვალყურის დევნება დაბალი ღობის და მიწაყრილი წყალობის შევძელი. Უმაღლესი დონის მსოფლიო დონის უნივერსიტეტი საქართველოში, ეს არის ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი. Ამ დონის, ამ მასშტაბის უნივერსიტეტი საქართველოში ვერ არსებობდა,
რომანა ბატონი ბიჭინა ივანიშვილის და მისი ოჯახის უაღრესად მნიშვნელოვანი ქველმოქმედება. Oligarhistul tradițiului Madlobis Gadahti Shemdek, ministrul complimente bi arts majoritarobis candidatis Misa Martit Daishura. Shehvedra Dahlobit Ertsaats Gagrzelda. Ikiten gamosulma Gldanis majoritarobis candidatma, gadatsqita Facebook Live itemsno Misi auditoriistvis, rom Shehvedra iqo sajaro da rom mashi veranair problemas ver khedavs. Problema to ar migachniat, ro qtebi ministrtan ertad, imitoro es ara, es aris, a es aris. Aranaeri, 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 canon dargova ar aris, es aris, chveulebrot canonis paglebshi, vinaidan arian adamiani, visat sa intereseps, ra khteba, khondet informatsia, nakhvamdis, nakhvamdis, qvela sak sajaro. Kobiashvilisgan ganzkhovebit, chventan saubari ise var moindomes direktorobma da arts shekhvedridan gamosulma parlamentis tsevrma Koba Kobaladzen. Tu sheileva ro pitsa. Ar sheileva. Ar sheileva sheshulma vechelishu. Ეს დირექტორმა გითხრა? გლდანის რაიონის სკოლის დირექტორებთან გასაუბრებას მეორე დღესაც შევეცადეთ. უმრავლესობამ კამერასთან გამოჩენა არ ისურვა. ინტერვიუს მხოლოდ 177 სკოლის დირექტორი დათანხმდა. გელა ოდიშელიძის თქმით, შეხვედრაზე ნებაყოფლობით იმყოფებოდა, თუმცა იცოდა, რომ მინისტრს ხვდებოდა. გლდანის მაჟორიტარობის კანდიდატის გამოჩენა მისთვის სიურპრიზი იყო. თქვენ გითხრეს, რომ მინისტრთან შეხვედრაზე მოდიხართ თუ ლევან კობიაშვილთან შეხვედრაზე? მე ვიცოდი, რომ მინისტრთან შეხვედრაზე უნდა ყოფილიყავით. Administrațiului resursis gamoqenebas da zecola sasstalo datsesebulebis khemzvanelebze mzime saarchono dargovat apaseben specialistebi. Soret tsina saarchono periodze ketteba aktsenti, rodesats chveni saertashoriso partnerebi apaseben chvens mier gaketebul progres. Ისეთი ფაქტი, როდესაც სახელმწიფო სტრუქტურები ერთვებიან საარჩევნო კამპანიაში, ბუნებრივია, რომ მათ შეფასებებს დადებით ვერ გახდის და ეს ვერ ჩაითვლება წინ გადადგმულ ნაბიჯად. ამიტომ ჩემი, ასე ვთქვათ, მოსაზრებით, მთავრობა მაქსიმალურად უნდა მოერიდოს მსგავს კამპანიებში ასეთი ფორმით ჩართვას. რამაზი ხაჭიპერაძე, ახალგაზრდა ბიჭი უნდა იყოს წესით 99 წელს დაბადებული. Არიცით? რამაზ ხაჭიპერაძე. წარმოდგენი არ მაქვს. Სხვა სახის პრობლემებია ჩუღურეთის რაიონში. აქ საარჩევნო სიაში მითითებულ ფაქტობრივ მისამართზე ადამიანები ან უკვე დიდი ხანია არ ცხოვრობენ, ანაც მათ შესახებ საერთოდ არავის გაუგია. გიორგი გელაშვილი აქ ცხოვრობს, 37 ნომერია. ესპანეთში ცხოვრობს? კი. დიდი ხანია წავიდა? ეს პრობლემა უკავშირდება იმას, რომ ემიგრაცია ჩვენგან არ არის აღრიცხული და არ არის გადათარგმნილი საარჩევნო სიებში. ანუ ჩვენ ხო ვიცით რა ხდება? მილიონზე მეტი ადამიანი და ყოველ წელს ათასობით ადამიანი ემატება ამას, მიდის უცხოეთში, მაგრამ მიდის არაფორმალურად. შესაბამისად, ის არ აღირიცხება საკონსულოში იქ სადაც ცხოვრობს და შესაბამისად მისი სახელი გვარი და მონაცემები რჩება ადგილობრივ საარჩევნო სიაში. ესეთი შემთხვევა ძალიან ბევრია და როგორც ყოველთვის აქაც რა თქმა უნდა იქნება შესაძლებლობა, რომ აი ამ სიცარიელეს ხელისუფლება სათავისოდ გამოიყენებს თვითონ არჩევნების დღეს. სხვადასხვა მეთოდებს იყენებს ხელისუფლება არჩევნებზე, ყველა კუთხით ცდილობს, რომ სამართლიანი შედეგის შეცვლა მოახდინოს, მაგრამ ეს მას არ გამოუვა დარწმუნებული. ზურაბ ქვლივიძის ქუჩის მსგავსი მდგომარეობა ტერენტი გრანელის ქუჩაზეც. ჩუღურეთის რაიონში მდებარე შიო არაგვისპირელის ქუჩაზე კი საარჩევნო სიაში მითითებული არათუ ამომრჩეველი, არამედ მისამართიც კი არ არსებობს. აი, 61-ია, 42 ჩემია. და 84 საერთოდ აღარ არის? იყო ადრე? ვერ იქნებოდა, რა, ახლა დაპატარავდებოდა ქუჩა. სამართლიანმა არჩევნებმა არსებულ საარჩევნო გარემოზე უკვე 3 ანგარიში გამოაქვეყნა. დარღვევების ჩამონათვალი დიდია. მათგან ჭარბობს ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებზე ზეწოლა და დაშინება, საარჩევნო კამპანიის წარმოების პროცესში ხელი შეშლა, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ეუთო თავის ანგარიში საუბრობდა, რომ წაშლილი იყო ზღვარი პარტიასა და სახელმწიფოს შორის. ეხა უფრო მძიმე ვითარება არის ამ კუთხით. უნდა ვახსენოთ ის, რომ კორონა პანდემიის გამო და მიზეზით სახელმწიფო არაერთ სოციალურ პროგრამას ახორციელებს
მოქალაქეთა დახმარების კუთხით. ცხადია, ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ამ რთულ ეკონომიკურ მდგომარეობაში მოქალაქეები საჭიროებენ სახელმწიფოს მხრიდან დახმარებას, თუმცა ვამჩნევთ იმას, რომ იგივე სოციალურ მედიაში წარმოებული აგიტაციის დროს ადამიანებს არ აქვთ ინფორმაცია ზუსტი, ვისგან იღებენ პარტიისგან დახმარებას თუ ხელისუფლებისგან. სამართლიანი არჩევნები ქვეყანაში შექმნილ საარჩევნო გარემოს 1 ივნისიდან აკვირდება. Ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციები არჩევნების დღის მოახლოებასთან ერთად ვითარების გაუარესებას ელოდებიან.